Erich Fromm-ის წიგნში „ძეგლ ბუდიზმი და ფსიქოანალიზი“, რომელიც 1960 წელს გამოვიდა, საუბარია ერთი მხრივ აღმოსავლური რელიგიური ორგანოს და მეორე მხრივ დასავლური ცივილიზაციის დიდი მიღწევის ფსიქოანალიზის მეთოდის ურთიერთკავშირსა და თანასწორობაზე. Fromm-ი იკვლევს ძეგლ ბუდიზმის არსს დოქტორის სუძუკის დახმარებით და ასკვნის, რომ ის მთავარი პოსტულატები, რომლითაც ფსიქოანალიზი თავს იწონებს, კარგახნის წინათ უკვე არსებობდა აღმოსავლეთში და დღეს მათი ერთობლივი შესწავლით უფრო მეტი სარგებლობის დანახვაა შესაძლებელი. Erich Fromm-მა ფროიდისა და იუნგის შემდეგ უფრო მეტი სიცხადე შემოიტანა იმ საკითხების გარკვევაში, რასაც ცნობიერი და არაცნობიერი ჰქვია. წიგნის საკითხვის შემდეგ სიტყვებთან თამაში კიდევ უფრო მეტად რთული ხდება და თანაც მარტივი, რადგან ემოცია სიტყვაშია მოქცეული, კარგავს თავის არსს და სულ სხვა რამედ იქცევა. Ადამიანის ცნობიერი გაცილებით რთული და სამწუხარო აღმოსაჩენი გამოდგა, რადგან ჩვენი ცნობიერება თავისი შინაარსით ბევრ რამეში მცდარია, რადგან ერთადერთი რამ, რასაც ვაკონტროლებთ, ისიც კი გაჯერებულია უამრავი ილუზიით, არასწორი შეფასებით, სხვადასხვა შეზღუდულობით. ადამიანი უნდა შეეცადოს დაძლიოს ყოველი მისი ნაკლოვანება, მისი ცნობიერი უნდა გაათავისუფლოს სოციუმის მიერ გაჯერებული ილუზიებით. ახლიდან დაბადება, გაცნობიერება, ყოველდღე ხდება, უნდა ხდებოდეს, რასაც პრობლემის გადაჭერა, ანუ იგივე გასხივოსნება მოხვება. ფსიქოანალიზისა და ძეგლ ბუდიზმის პირველი მთავარი საერთო სამყაროს ცენტრში ადამიანის დაყენებაა. Ფსიქოანალიზმისა და ძეგლ ბუდიზმის პირველი მთავარი საერთო სამყაროს ცენტრში ადამიანის დაყენება, მისი ინდივიდუალობა და სუბიექტურობა. ამიტომაა ეს აღმოსავლური რელიგია ყველაზე ახლოს ეგზისტენციალიზმთან. მომწიფებული ადამიანისთვის თავისუფლება ნიშნავს რეალობის გაცნობიერებას, გვეუბნება ფრომი და გვაძლევს თავისუფლების შესანიშნავ განმარტებას. ყოფიერების პრობლემა კი არის ის, რომ ადამიანი რეალობას დამახინჯებულად აღიქვამს. Რეალობა ადამიანის მიერ იმ ხარისხით ცნობიერდება, რა ხარისხითაც ეს აუცილებელია მისი გადარჩენის უზრუნველსაყოფად, ხოლო უმაღლესი რეალობა მხოლოდ დამოუკიდებლობით მიიღწევა. Თანამედროვე ადამიანის კრიზისზე საუბრისას, რაც მისმა თავმოყარებამ კოსმოლოგიური, ბიოლოგიური და ფსიქოლოგიური თვალსაზრისით განიცადა, ზენიტს მეოცე საუკუნეში მიაღწია. ამიტომ ფრომისთვის მნიშვნელოვანია ჩვენი საკუთარი განუმეორებლობის გაცნობიერება, დაგროვების, ფლობის, გამორჩენის საპირწონედ. იუდაურ ქრისტიანულ და ძეგლ ბუდისტურ აზროვნებას ერთმანეთთან აახლოებს იძულებისკენ, ბრძანებლობისკენ და შინაგანი და გარეგანი სამყაროს დათრგუნვისკენ ეგოისტურ მისწრაფებებზე ინდივიდის მიერ უარის თქმის იდეა. განსხვავება კი მდგომარეობს იმაში, რომ ძეგლ ბუდიზმი სრულად უარყოფს ავტორიტეტს, სწავლებებს, თავად ბუდასაც კი სიტყვა ბუდას წარმოთქმისას განბანე ბაგეები. Თუ კი მუდამ ბედნიერებისკენ უნდა ვისწრაფოთ და ღიაობისკენ, მუდამ შევეცადოთ სხვისი გაგება და ვიყოთ გახსნილი, ყველაფერი კი სუბიექტურ შეგრძნებებამდე დავიყვანოთ, ამასთანავე უნდა გვახსოვდეს, რომ განცდა სრულფასოვანი რჩება მხოლოდ ენით გამოხატვის მომენტამდე.